შევარდნაძე სიცოცხლის წყლაზე არ წავა. ეს იცოდნენ ჩემი სუსტი ადგილია, სუსტი ადგილია თუ ძლიერი, მე მგონი ძლიერია მაინც. მავან სჭირდებოდა მთელი ძალაუფლების უზურპაცია და ეს უნდა მომხდარიყო, რა თქმა უნდა, გადატრიალების გზით, რომლის საფანელი იქნებოდა არჩევნების გაყალბება. მე ვარ მშვიდობიანი დემონსტრანტი, მაგრამ ის ხელები გაწიე, ხელები გაწიე. რა დემონსტრანტი ხარ შენ? მარტო კობას კი არ უნდა ევაშკაცა იქ, ყველას უნდა ევაშკაცა, მაგრამ ყველა გარეული იყო რაღაცეებში. და რო აღმოჩნდა რომ კობანარ ჩემაშვილის გარდა მე მგონი აღარავინ აღარ იდგა მის გვერდით. დანარჩენი ყველა გარიგებული იყო ჩვეულებრივად. ერთი გასვლა კი არა, ერთი წინააღმდეგო არ ყოფილა. ხალხი როგორც კი მოვიდა, ეგრევე გაუხსნეს და აი ეს არის უსისხლო რევოლუცია. ერთი წუთითაც არ დაუშვია, რომ შეიძლება ძალა ეხმარა იმისათვის, რომ ეს ხალხი დაშლილიყო. მე არ ვაპირებდი იმის დატოვებას, ტრიბუნის დატოვებას. მე ვთქვი, რაც მოხდება, მოხდება. ეხლა მე ჩავალო და მაგასო დაველაპარაკებიო და დაიწყო აი ამ ქაღალდების შეგროვება. მგონია შემოვხვიე ხელები, ავწიე, რომ ფეხებითაც ვერ ეხებოდა მიწას. მოვხურეთ კარები, აი იმ კარებს მერე მოხვდა სკამები, ბოთლები, არ ვიცი რას არ ისვავდნენ. ყურებდი, როგორ დარბოდნენ ჟვანიას რარიკეებს და როგორ ახსენებდა ვალერიც და სულხანიც, როგორ იყვნენ ჩართულები, ეხლა რას ვაკეთებთ? შიშის და ღალატის სუნი ყველგან იდგა ეს გარბოდნენ, გამორბოდნენ, ყველას ეშინოდა. წარმოიდგინე, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მოდის მიტინგზე. მე არ ვიდექი შევარდნაძეების მომხრეებში მაშინ, პირიქით. რუსთავი ორზე აჩვენებდნენ ივანოვის თვითმფრინავს და რატომღაც იძახდნენ, რომ შევარდნაძის ოჯახი ეხა ამ თვითმფრინავში ჯდება. კატეგორიულად მე არსად არ წავალ, მე ამ ქვეყანაში ვიცხოვრებო და მე აქ მოკვდებიო, ესეთი რაღაცა თქვა. ივანოვი ეუბნება შევარდნაძეს, რომ არ გადადგე, უბრალოდ გააუქმე ამ არჩევნების შედეგები. ამ პერიოდში პრემიერ-მინისტრად დაიყენე ასლან აბაშიძე. ჩემი ხალხისათვის არადროს ვიღალატია და ეხლაც ვაცხადებ, რომ ალბათ ჯობია პრეზიდენტი გადადგეს, ყველაფერი ეს დამთავრდეს მშვიდობიანად და სისხლი არ დაიყვანოს, მსხვერპლი არ იყოს. მე მიმაჩნია, რომ პრეზიდენტმა გადადგა ძალიან ვაჟკაცური ნაბიჯი, მან თავიდან აიცილა სისხლის ღრა ქვეყანაში და მე ვფიქრობ, ისტორია ამას დააფასებს ღირსეულად. როცა მამა გადადგა, ეს იყო ძალიან დიდი შვება ჩვენთვის. ბაბუ თან ბრუნდა სახლში მშვიდობით და რაც მთავარია, სისხლი არ დაიყვარა. გადაღებული მაქვს ასევე კამერაზე, უკვე რო ეტირება. არანაირი მნიშვნელობა არ აქვსო ჩემთვისო, რას ყურიან ეხა და როგორ ზეიმობენ ჩემ განადგომასო. მთავარი რომ სისხლი არ დაიღვარა. ჯობდა დილით მეთქვა. სხვა შორის აი ნალური მეშრობოდა და პარატა იქედა. დროზე გააკეთე, გადადექი, მაგრამ იქ რომ მთელი გარემოცვა იყო ჩემი. სიცოცხლის ბოლო პერიოდში ინტერვიუში ის ამბობს, რომ ვარდების რევოლუცია მოხდა ორი მხარის შეთანხმებით, რუსეთის და ამერიკის. უსისხლოდ ჩააბარა ყველაფერი, ჩააბარა ფაქტიურად ქვეყანა. იმასაც მოესწრები, რომ იტყვიან, რომ საქართველოს ყავდა პრეზიდენტი, რომელმაც ჩაიბარა ქვეყანა. ქვეყანა კი არ იყო, არაფერი არ იყო. ცარიელი ადგილი იყო, ძმა ძმას კლავდა. დღეს სახელმწიფო ვართ. ხვალ კიდე მეტი გაკეთდება.